გაერდი და ქალის გმართა. მადლობა. გილოცავ, ჩემო საყვარელო, დაბადების დღეს სულ ბედნიერი იყავი, აი სულ შენ როგორც გინდა ისე იყავი და აი ესეთი გახარებული და ბედნიერი ყავი სულ როგორც ეხლა ხარ. აბა ესენი სად არიან? ვის ელოდები? ელოდები ვინმეს კიდე? გოგო, ხო, თათია უნდა მოვიდეს, ჩემი თათია. აა, ძალიან კაია, ძალიან კაი თათია უნდა მოვიდეს. კი, ძალიან საყვარელი. გაუღო? არა! კაი. თათია მოვიდა რა. გამარჯობა. გამარჯობა, გილოცავთ. გილოცავთ სიაგო ცია. ციაკო, გილოცავ. სიაკო. ხო, მადლობა, ძალიან გამახარე რომ მოხვედი. აგრესიულად. ბაუ ეს. ანუ აგრესიულად რო რა? ცია, რა ხდება კი მაგრამ? ვაიმე, არაფერი, თათ. არა, მოგილოცე და რაღაც თათია, ეხლა გთხოვ. არა. გთხოვ, თავი ხელში აიყვანე. არა. ჩემი დაბადების დღე და არ ჩამაშხამო სისულელეების გამო, რაღაც ეს უაზრო ბავშვური ეჭვიანობა არ მინდა. ოკეი? ანუ ნახე, შენ ხარ პატარა და გამოვხატე ჩემი სიყვარული რაღაცა პატარათი და ნუ ეს არის რაღაცა დიდი, მაღალი, რაღაცა გოთვერანი, რაღაცა ეს მხარბეჭი. რა ხდება ცია, ვერ გავიგე რა მხარბეჭი, ანუ კაი, თათი, იხუმრა ეხლა ალბათ. ხო. ცია, გილოცავთ, მოკლედ დაბადება, აი ეს მცირედი საჩუქარი ჩვენგან. ხო, ანუ ეს შენ მომიტანე? არა, მე ვიყიდე ეს სუნამო ხო გიყვარს, ვიცოდი რაც გინდოდა. არა, არა, ცია. ერთად მოგიტანებ ანუ სუნამო. მე გიყიდე ცია, ეს სუნამო ხო ის იყო შენ რო გინდოდა და შენი საყვარელი. აუ, არ ვიცი რას გიზამ რა, ძალიან გამახარე. მაგრამ მე ეს საჩუქარი არ მინდოდა, იმიტომ რომ ისედაც ნახე, აი შენ რო აქეთ იქედან პატარ-პატარა ბანტები დაგემაგრებინო. ცია, რა მე ესე ხდება, ვერ გავიგე ცია. ანუ ნახე, ანუ საჩუქარი მე გიყიდი და ანუ რა ბანტები და რა. თათია, გთხოვ! ანუ რა გთხოვ? თავი ხელში აიყვანე, მოდი დავსვეთ. ხო, დავსვეთ. შენ აქ დაჯექი, ხო, თათი, რავი. თათი, დაჯექი. მიიჩვით ყველაფერი კარგი. ჩვენ დავიწყეთ უკვე დალევა და აუ, გიო, მართლა ძალიან დიდი მადლობა. ანუ მოიცადე, თქვენი ქრები არ არიან აქ? აუ, არა, ვერ მოახერხა რა, ჩემმა და არ არიან. შენი? არა, მარტო გოგოებმა გადავწყვეტეთ და მითხარი რა გინდა და მე გადმოგიღებ. თუ გინდა მე გადმოგიღებ, გიო. არა უშავს, ანუ მე ჩემ თვითონ შევჭამ ჩემით რაღაცეებს თუ აუ, გიო, ერთ წუთი შეგიძლია რაღაც მჭირდება, რაღაც უნდა გთხოვ. არა, არა. არა, ჯერ ხო არც იცი საერთოდ რას გთხოვ და ერთი წამი მართლა დახმარება მჭირდება, ბუსი. ბუსი რა. აუ, ერთი წამი არაფერი, თათ ანუ აბა ბუსი რა? არა, გოგო, ბუსი მის ანუ შენ მახსოვს ბუსის რო გეძახის? აბა მე რატო ვლაპარაკობ მარტო რომ ანუ მე რო პროტესტებ მარტო გიო? თათია რა გჭირს გთხოვ დაქალები არ ვარ? ბუსი მე არ ვიცი, მე არ ვეძახი. აუ რაღაცა დახმა. ვაიმე სასწაული თუ გინდა. ვაიმე. ბუსა, გამომყევი რა ერთი წუთი რა. რა ბიჭო, ხდება? უბრალოდ მართლა არ ვიცი, ანუ წყალი ჟონავს და აი საიდან აი აქ რაღაცა გაყვანილობი რო ნახო საიდან. არ ვიცი. ანუ სანტექნიკის ნომერი მაქვს, მოგცემ ეხლავე და დაურეკობ და გამოვიძახო. ანუ არ შემეძლო ონკანის შეკეთება და ეგეთი რაღაცები არ ვიცი, ანუ მართლა. როგორ არა, შენ ჩემი რაღაც გმირი ხარ, სუპერ არა, გმირი. მომისმენე, ანუ როგორ არ ვიცი ონკანის შეკეთება, მაგრამ ცოლი მყავს, მიყვარს ჩემი ცოლი და ონკანის შეკეთება არ შემიძლია. ანუ არ შეგიძლია და არ გინდა და შენ გინდა რომ შეაკეთო ონკანი? არ ვიცი თუ შესაკეთებელია, რავი ეხლა. ხო და შესაკეთებელია, მართლა მაინტერესებს უბრალოდ შემოხედე ერთი წუთი. აი შეაკეთე მართლა ონკანი თუ არა? მართლა, მართლა მიდი და დაეშმარე, რა მოდი ერთი წამი რა, ნახე სად არის აბა აი აქ რაღაცა სადღაც რაღაცა შნურებია მან და გეხვეწები თქვენ მიირთვით რა, აქეთ იყავი ყურადღებით, მიირთვით რაღაცა. კი, აქედან ჟონავს. მოდი. ნახე? კი, აი აქედან ჟონავს, ხო? აქედან ჟონავს აი აქედან ჟონავს. რა ხდება ცია? ვაიმე ვაიმე. ანუ რა ხდება გამაგებინე გიო რა არის? არაფერი, ერთი წუთით, ეხლა მე მინდა რომ სად გაგრძელა ჟონავდა, რა ვიცი, მილი ანუ რატომ რატო ჟონავდა შენ? თათი, ონკანი ჟონავდა. მაოგნებ კაი, დავწყნარდეთ ერთი წუთით. სადღეგრძელო. აუ, მე მინდა რომ სადღეგრძელო დავლიო ეხა. ცია. სადღეგრძელო. აუ, კაი, გეხვეწები, არა, რა არ მინდა რაღაც სადღეგრძელოები, რაღაც სისულელეები არ გვინდა. მოდი ეხლა ცოტა გავერთოთ თამაშები, ცეკვები, რაღაცა გადავიდეთ თამაშზე. რა თამაში? ოკეი? რა თამაში? ანუ რაღაც ეს დაბადების დღის პონჩი თამაშები არ გვინდა, გიო? ანუ ნახე რა უნდა გავაკეთოთ. კაი რა, ბავშვები ხო არ ვართ. თვალები უნდა აიხვიოთ და უნდა მოძებნოთ იუბილარი. არ გვინდა რა გიხვეწებით, თამაშები. როგორ არ? რა სადღეგრძელოს ამბობდი? კარგი, ანუ მოდი ეხლა მე მინდა ერთი სადღეგრძელო შემოგთავაზოთ რა. აი ჩვენ გოგოებო, როგორი მეგობრებიც ვართ. აი ჩვენ გაგვიმარჯოს, აი ჩვენი მეგობრობის თამადობით ყველა მეგობარს და დაქალს გაუმარჯოს. აუ ბაზარი არა, მართლა გაუმარჯოს. ძალიან. მე არ მისცემ. ყველას გაუმარჯოს. აუ ეხა ერთი ძალიან მაგარი გოგოს ამბავი, ისტორია გამახსენდა უცბად რა. ანუ მეც მეგობრობ მაგ გოგოსთან და ნუ აი რაღაცნაირ სიტუაციაშია რა. თვითონ არის ძალიან კარგი ვიზუალის, რაღაც ეს გამოძერწილი ტანი აქვს, შავგრემანია, ოდნავ პუტკუნაა, მაგრამ ნუ ძალიან რაღაცა ეშხი აქვს, აი თვალწარბი და რაღაცა ძალიან ისეთია რა, სულ რო ჩანს ყველგან და ანუ ამ გოგოს ერთი ტიპი მოწონს ძალიან რა, ხო და ანუ არ იცის უბრალოდ იმ ტიპსაც მოსწონს ეს გოგო თუ არ მოსწონს და ხო ხვდები, ანუ არეულობაშია რა და არა და სთხოვს ეს გოგო რომ აი უბრალოდ თვალი რო ჩამიკრაო რა, ან თვალი ჩამიკარიო, ან რაღაცა უბრალოდ თმა მომქაჩეო რომ რაღაცა მანიშნე გთხოვ, ანუ მოგწონ ვარ თუ არ მოგწონ ვარ რომ მანიშნო. თია რა ხდება? გამაგებინე, ანუ რა ისტორიას ყვები? ანუ თათია არაფერი, მე კი არა გოგო, იმ გოგოზე თვითონ რომ მოეწონა იმ რაღაცნაირი ბიჭი რომ მოწონს რა. პუტკუნა ბიჭია ხო და რაღაც ეს მხრები და განიერი და გოგო, შენ მომისმინე ერთი წუთით ახლა, აი მაგრა გეტყობა რომ დაქალს ახევ ქმარს და ტეხავს შენ თავს ფიცავარ. ხო არ ღადაობ შენ, აი ტეხავს რა, აი გეტყობა რომ ქმარს ახევ გოგოს და ტეხავს. აი ერთი წამი წარმოვიდგინე თათიას ადგილზე თავი და მაგრა გამიტყდა რა. მართლა ტეხავს. ჯერ ერთი ვაფშე არ ვახევ, უბრალოდ ცოტა ხნით ავიღებ და დავდებ ისევ თავის ადგილას, ხო? აიღებ და დადებ, აფრენ შენ. აუ, თა უნდა გეხვეწები რა. სანამ გიოს გავისურვებდი, მანამდე შენი ქმარი იყო და შენ ქმარზე არ ტეხავდა და ეხლა თათიას ქმარზე ტეხავ? მოიცი? ვერ გავიგე რა თქვი? ერთი წუთით რა თქვი ვერ გავიგე. აა, ტორტი კაია, ტორტი შემოვიდანოთ რა. დავაი, ტორტი, ჩემო ტრი, ტორტი, ტორტი, ტორტი. ტორტი, აუ, ვინ შემოიტანე? მე შემოვიტან, მე. აუ, რაღაცა არავის არ უნდა რომ ტორტი შემოიტანო. როგორ არა, მე მინდა, მე შემოვიტან, მე შემოვიტან. ეს აი მამრობითი სქესი წარმომადგენლებს ვეძებთ და ხო არ გინახავთ? კაი, შემოვიტან, მე შემოვიტან ტორტს. ანუ შემოვიტან ტორტს. ანუ ერთი წუთით, ანუ შენ რატო შემოიტან გიო? ანუ ჩვენ გოგოები ვართ და ჩემო თან ვუმღერებთ. ანუ ტორტი ხო ცოტა მძიმე არის, შეიძლება ეგ იგულისხმა რომ მამრობითი, ანუ უფრო მძიმე რომ ხო, არა, ანუ შენ გინდა რომ ტორტი შემოვიტანო? ანუ ტორტი უბრალოდ ანუ გიო, ერთი წუთით, შენ გინდა რომ ტორტი შემოვიტანო ციაკოს და რა ვი ტორტი შემოტანა მინდა კი რა. რატო გიო? რა ვი ტორტი რო შემოვიტანო რა უჭირს? რატო უნდა შემოუტანო, როცა ჩვენ რა ვი, კაი, კაი, შემოუტანო, რა ვი ტორტი შემოვიტანო, შეიძლება. რა გჭირს, რატო მაშხამებ დაბადა აი ტორტის შემოტანის გამო ეხლა ეს ამხელა რაღაც გეხვეწები ისტერიჩკა ხარ რა უბრალოდ. არა, კაი, ვსო, უნდა შემოიტანო. ძალიან ეჭვიანი ხარ თავზე. ეხლა ჩემზე მე მგონი საეჭვიანო არ გაქვს. ვიმღერეთ ეხლა რა, რაღაცა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს იაკობს დაბადების დღეა. გილოცავ. გილოცავ თია და ჩაიფიქრე სურვილი, რასაც ჩაიფიქრებ აგისრულდება. ვაიმე სხვა რამე ჩაიფიქრე რა გეხვეწები რა. ანუ სხვა რამე რა ანუ ჩემი დაბადების დღეა და აუ ძალიან ცუდია რომ ეხლა ჩვენ შორის ტორტია. ვაიმე ერთი წუთი გეხვეწები რა, სხვა რა ჩააქრე რა. ანუ რატომ ისა? ანუ ერთად ჩავაქროთ, მოდი ერთად. რა ხდება? ორი და ერთ წამი თათია. ვაიმე ერთი წუთი ერთი წამი, ბუსი გეხვეწები, ამას უყურე. მიდი ჩავაქრეთ ერთი, ორი და სამი. აუ მოდი ეხლა რა ხდება ერთად რატო ჩააქრეთ ცოტა? ვაიმე რა მოხდა? თათი ვერ ხვდები რა მოხდა? მართლა რა მოხდა გოგო? მოდი ეხლა არა არა თათი გასინჯვა. მარტო ციაკოს რომ ჩაექრო არ შეიძლებოდა. ანუ ბოდიშ დავჯდები? რომ ჩავაქროთ. მართლა რა გჭირს თათია გთხოვ ტორტია ჩემი დაბადების დღეა. კაი. კაი, დაბადების მოდი დღეა, ეხლა გავსინჯოთ ტორტის გასინჯვის ცერემონია მოვაწყოთ, კაი? ანუ ჩემსკენ არის ესეთი ტრადიცია რა, მოკლედ რა, ანუ ვისაც ჩემო აქვს ტორტიო იუბილარისთვისო, მერე იუბილარმა უნდა გაასინჯოსო და გავასინჯებ, ხო თუ არ მცემ თათი, რავი, იმედი არ ეჭვიანო. ანუ ვისკენ არის ეს ტრადიცია? ეჭვიანო? არა, ტრადიცია. ჩემებისკენ იქეთ. საიდან ხარ ანუ შენ? ერთი წუთი მეც არ მსმენია მაგ ტრადიციის. ხო, აი ეხლა ნახე, უყურე, მოკლედ ესე კრემი ხო არის? კრემი ავიღე და. და შენ უნდა გასინჯო რა. მოდი, გასინჯო. აქედან დაიწყე. ხო, რა, გასინჯო? ნელ-ნელა რომ რა პრობლემაა? გიო, რა შვები, გიო, სად სინჯავ, გთხოვ, მითხარი მართლა. ტორტი გასინჯეო ადამიანმა, რაღაცა ტრადიცია აქვს, თათი, რა მოხდა? ანუ ჩემებისკენ ტრადიციაა, რომ ტორტი უნდა გასინჯოს და რა არის ამაში? ანუ ჯერ სად შენებისკენ და მერე სად ასინჯინებ? შენ ნორმალური ხარ? აი ერთი წამი დავწყნარდეთ ეხა. რავი, ტორტის გასინჯვა მინდა. ანუ აქედან გინდა ჩემთან რატო ასინჯავ? გადვაჯექი რა. რავი, არ ვიცი, არ მასინჯებს. ხო და გასინჯე მერე, გია. გასინჯოს? ჩემთან შენთან არა. მოდი რა თათი რა წავალ რა მე. ძალიან უხერხული სიტუაციაა, იმიტომ მარტო ქალბატონები ხართ და რაღაცნაირად მე ვარ ერთი კაცი. კი, მე მგონი ჯობია. ძალიან უხერხულად ხარ, რაღაც არაკომფორტული გარემო იქნება რა, რა, და რა, რა ჯობია? თუ რამე ტაქსი წამოდი. წავიდეს გიო და ან ერთად წავალ. და შენ ვინა ხარ რომ მიწესებ აქ ჩემ დაბადების დღეზე სტუმარი წავიდეს თუ მოვიდეს? ანუ ჩემი ქმარია გიო რა და მაშინ უნდა გეთქვა რომ აქ სხვები არ იქნებოდნენ. არა, მართლა უნდა ჩემი დაბადების დღეა და შენ ვერ გადამიწყვიტავ მაგას ვინ წავა და ვინ დარჩება. არა, უხერხული სიტუაცია. ანუ შენ ხარ უხერხულად? უხერხულად დისკომფორტი გაქვს რაღაცნაირი? კი, იმიტომ რომ ამდენი გოგოები და გოგოებო, გადით რა, წავიდა. წავიდა ყველა. წავიდა, გიოს აქვს დისკომფორტი. გიო, შენ აქ იყავი ჩემო საყვარელ დადი. მე? გიო, შენ გიო, შენ გიოს დისკომფორტია. ანუ და დისკომფორტი. შენ რა გინდა? მე და გიო ორი წამი. გოგო აქ რეჟე. გოგო, დისკომფორტი აქვს. გოგო რა დისკომფორტი გააგრინე? ეგ არ ანუ ეგ კი არ მიგულისხმია. ლა ლა ლა. მოვიდა, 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 მოვიდა. შენ გახრამუნა. გიო, თვალები აიკარი. დროზე, მიდი. რატო? აიკარი თვალები. რატო? უნდა მოძებნო ეხა კრემიანი იუბილარი და თან უნდა გასინჯო და შეახრამუნა. მიდი გიო. აბა მოძებნე. ხო და უნდა გასინჯო ეხლა კრემიანი იუბილარი. მიდი გიო. მოდი მიდი. სად არის აბა კრემიანი იუბილარი? ტაშით მომაგენი. რა ხდება გიო? თამაშობთ თათი. ანუ იპოვე კრემიანი იუბილარი, თამაშია უბრალოდ. ზუსტად. გეფისები ვთამაშობთ. ხო და რატო თამაშობ გიო? რავი თამაშია და გოგო რა გჭირს მართლა თათია იმკურნალებ ნერვიულობ. მე რატო არ მეთამაშები გიო? ვაიმე არ გვაქვს ხოლმე ტორტი თათი და რანაირად ანუ შენ უნდა გუშინწი ხო და შენ მოგწონს რომ თამაშობ? რავი მომწონს თათი თამაში მომწონს რავი რა. და რატო არ თამაშობ გიო მეც ხო მიყვარს. არ მეთამაშები ხოლმე თათი და რა გავაყენო. და ვითამაშოთ ხო და ვითამაშოთ ყველა რა გეხვეწები და ვაიმე ვითამაშოთ. ვაიმე თამაში მინდა ხალხო თამაში.